რამდენად ვაცნობიერებთ ჩვენ წმინდანი რა არის, მის არსს და საერთოდ რა ფენომენია წმინდანი. ყველა წმინდანი და პირველ რიგში იესო ქრისტე არის მაგალითი თქვენთვის და ინსტრუქცია. ეხლა ალბათ უცნაური სიტყვა მოხვდა ყურში, რა შუაშია წმინდანი, იესო ქრისტე და ინსტრუქცია. იესო ქრისტემ რაც გაიარა, ეს არის ჩვენთვის ინსტრუქცია. წმინდანები თავისი ცხოვრების მაგალითით, რითაც ცხოვრობდნენ, ეს არის ინსტრუქცია. მამა პაისი, რომელმაც უდიდესი თავმდაბლობის მაგალითი გვაჩვენა, აქამდე თუ არსებობდა ესეთი თავმდაბლობის მაგალითი, არც ვიცოდი. მამა გაბრიელი, რომელმაც უდიდესი ვაჟკაცობა, რწმენის ძალა, უშიშრობა, ბნელის მხელა გვაჩვენა. წმინდანები იმისთვის გადიან თავიანთ ცხოვრებას, რომ შენ აქედან აიღო ინსტრუქცია, როგორ იცხოვრო. შენთვის მათი ცხოვრების მოქმედების მაგალითები უნდა გახდეს შენი მაგალითი და რაღაც მაგალითები უნდა გადმოიღო შენს ცხოვრებაში. სხვანაირად აზრი არ აქვს შენს წმინდანთან ლოცვას. აქვს აზრი, მაგრამ წმინდანის და იესო ქრისტეს დანიშნულება არ არის ის, რომ თქვენ უბრალოდ მათზე ილოცოთ. არამედ მათ ეს რთული გზა გაიარეს შენთვის, რომ შენ გაგეცნობიერებია როგორ უნდა იცხოვრო და შენ თუ უბრალოდ წმინდაზე ილოცები და არ უყურებ როგორ იცხოვრა და არ გადმოგაქვს შენს ცხოვრებაში, აზრი რისთვის გაიარეს ეს გზა, რომ შენ უბრალოდ არ გაგეთვალისწინებია ეს ყველაფერი და შენთვის გეცხოვრა და უბრალოდ გელოცა წმინდანზე, ესე არ არის. წმინდანს აქვს ფუნდამენტური დანიშნულება, რომ შენ მისი ცხოვრების მაგალითი მაქსიმალურად გადმოიღოს შენს ცხოვრებაში, მოქმედებით. ყველა წმინდანი გაფიქრებს სიცუფთავის მდგომარეობაზე, რომელიც უნდა გაგაჩნდეს. წმინდანებზე ვიზეც ილოცებით, კარგად უნდა გაარკვიოთ კონკრეტულ წმინდანებს რა ღვთიური წახნაგები ქონდათ, რომ თქვენ ეს გადმოიღოთ თქვენს ცხოვრებაში. შენ წმინდანზე რატომ ილოცები? იმიტომ რომ წმინდანია თუ? იმიტომ რომ წმინდანი არის საუკეთესო მაგალითი შენთვის და თუ შენ წმინდანთან ილოცები იმისთვის, რომ საუკეთესო მაგალითია შენთვის, მაშინ დასვიკითხვა, წმინდანის მაგალითს ითვალისწინებ თუ არა შენს ცხოვრებაში. თუ არ ითვალისწინებ, მაშინ რა აზრი აქვს შენს წმინდანთან ლოცვას? ამიტომ გააცნობიერე, რომ შენ წმინდანთან იმიტომ ილოცები, ის არის საუკეთესო მაგალითი შენთვის. ამიტომ შენ წმინდანის მაგალითით იცხოვრე და აქცენტი გააკეთე ამაზე. შენ თუ წმინდანს არ იცნობ, რა აზრი აქვს? კითხვა დასვი. უბრალოდ რომ წმინდანზე ილოცო. რატომ არ აქვს იცი დიდი აზრი? იმიტომ რომ შენ თუ იმ წმინდანის ხატად არ ცხოვრობ, ან რაღაც მინიმალური მცდელობები მაინც არ გაქვს განხორციელებული, შენ იმ წმინდანს მდგომარეობით ვერ უკავშირდები. შენი სულიერი მდგომარეობით ვერ უკავშირდები და კავშირი აღარ გაქვს წმინდანთან, უბრალოდ ილოცები. ისეთი კავშირი აღარ გაქვს, როგორიც საჭიროა, თორემ რომ ილოცები, მიდის ეს მამა გაბრიელთან. მაგრამ მამა გაბრიელი შენ როგორ დაგეხმარება? ან ნებისმიერი წმინდანი, თუ შენში არ იწყება ეს ცვლილებები, შენ თუ მისი მაგალითით არ იწყებ ცხოვრებას, მამა გაბრიელი როგორ დაგეხმარება? ან იესო ქრისტე, ისე როგორც საჭიროა, თორემ დაგეხმარება. ამიტომ წმინდანებმა ის გზა იმისთვის გაიარეს, რომ შენ გქონოდა სახელმძღვანელო ინსტრუქცია, თუ როგორ უნდა გადახვიდე ღვთის სახლში. ამიტომ წმინდანები არიან უდიდესი მაგალითები. წმინდანები არიან მაგალითები შენთვის. იესო ქრისტეც შენთვის მაგალითია, ინსტრუქციაა, როგორ უნდა იცხოვრო. და შენ ამ მთავარ კვანძს თუ არ იყენებ და ვერ ხვდები და არ ფიქრობ ამაზე, რა აზრი აქვს? რისთვის გაიარეს ის ტკივილები, ის რთული გზა, რომ შენ მისი განვლილი გზა არ გაგეთვალისწინებია? რომ უბრალოდ სიამონება მიგეყო, რომ წმინდანია? მაშინ აღიარე ვინმე ნებისმიერი, რომ წმინდანია და ილოცე იგივე წარმატებით. მაინც არ უყურებ მის განვლილ ცხოვრებას და არ ითვალისწინებ შენს ცხოვრებაში. რა აზრი აქვს ვიზე დაილოცები? წმინდანზე თუ ვიღაც უცხოზე, თუ მაინც შენს ცხოვრებაში არაკეთებ ცვლილებას. წმინდანს უნდა მიბაძოთ ცხოვრებით. იესო ქრისტეს უნდა მიბაძოთ ცხოვრებით. ხალხი ლაპარაკობს წმინდანებზე, ილოცება წმინდანებზე, ლაპარაკობს იესო ქრისტეზე და არავის არ აინტერესებს მაგალითით ცხოვრება. მარტო ლაპარაკი ღმერთზე და ბიბლიის ციტატების მოყვანა და წმინდანების რაღაც ისტორიების მოყვანა. არავინ არ ანხორციელებს წმინდანს, რომ წმინდანის მაგალითით უნდა იცხოვრო და ეს არის რწმენა, იესო ქრისტეს მაგალითით უნდა იცხოვრო და ეს არის რწმენა. ამისთვის გაიარეს ეს გზა, რომ შენთვის მაგალითი ეჩვენებია. ის კი არა რომ უბრალოდ გელოცა წმინდანზე და გელოცა იესო ქრისტეზე და მორჩა. მაგალითი გადააგდე ხრამში. კი არ გადააგდე ხრამში, გადაგიგდეს ხრამში, იმიტომ რომ ვინც გგონია იესო ქრისტეს ქომაგი, ვინც გგონია წმინდანის ქომაგი, თავად არ ცხოვრობენ ამ მაგალითით და დაგავიწყდა საერთოდ მაგალითის შესახებ. და ერთადერთი ფუნდამენტური დანიშნულება, რაც იყო იესო ქრისტეს დედამიწაზე მოსვლა, თავარი ფუნდამენტი არის მაგალითი. წმინდანებისაც მაგალითი და ეს მაგალითი დაგავიწყდათ ყველას. დაგვავიწყდათ
მიხვდა ყველას. არც იესო ქრისტეს გაუულია ეს გზა ღმერთისთვის და არც წმინდანებს გაუვლიათ ის გზა ღმერთისთვის. რატომ იცით? ერთი რაღაც დაიმახსოვრეთ. არ არსებობს იმაზე დიდი პატივი, ვიდრე სიყვარულით ემსახურო ადამიანს. წმინდანი ღმერთს იმიტომ ემსახურება, რომ ადამიანისთვის მაგალითი დადოს. ყველაფერი კეთდება ადამიანისთვის. ღმერთისთვის როცა აკეთებს წმინდანი თავისი ცხოვრების მაგალითს, ღმერთისთვის ის უბრალოდ არ აკეთებს, ის ამას აკეთებს ადამიანისთვის. ამიტომ ნებისმიერი მოქმედება იესო ქრისტეს, წმინდანების და სხვა ყველა კეთილშობილი და სხივით სავსე ადამიანის მოქმედება განკუთვნილია სხვა ადამიანებისთვის. შენი მაგალითისთვის არის, შენ რომ მაგალითი მიიღო და ეს განახორციელო, უბრალოდ ილოცო კი არა. ამიტომ ფუნდამენტში საწყის წყაროდ ნებისმიერი სულიერი ადამიანი რეალურად ემსახურება ადამიანს. ღმერთს ემსახურება, მაშასადამე ემსახურება ადამიანს, რადგან შენ თუ ეს ფუნდამენტი გაცნობიერებული არ გაქვს, რომ არ არსებობს იმაზე დიდი პატივი, ვიდრე ემსახურო სიყვარულით ადამიანს, მაშინ შენ ღმერთი ვერ გაგიცნობიერებია. როდესაც შენ ადამიანისთვის სასიკეთო საქმეს აკეთებ, უფლისთვის აკეთებ ამ საქმეს. დაუბრუნდეთ მამა გაბრიელს. მამა გაბრიელის მთავარი წახნაგი რა იყო? მხელა. რა გააკეთა მამა გაბრიელმა? რაც არავის არ გაუკეთებია. მხელა. ვინ ამხილა? რა ამხილა? რა დროს ამხილა? რა გამბედაობა გამოიჩინა? რა თავგანწირვა გამოიჩინა? კომუნისტების დროს დაიწყო ტაძრების ნგრევა. ხალხს ისე ეშინოდა და ისე გადაჯიშდა, რომ ადამიანების 98% პიჯვარს აღარ იწერდა, აღარც ილოცებოდა. საერთოდ არავინ აღარ ილოცებოდა და აღარავის აღარ აინტერესებდა ღმერთი. და რაც მთავარია, ხმას არავინ არ იღებდა ღმერთზე. არც ისინი, ვისაც უნდა ამოეღო ხმა ისე, როგორც საჭირო იყო. ძალიან ბევრი პროცესები აკეთა მამა გაბრიელმა, მაგრამ რა გააკეთა მთავარი? ლენინის პლაკატი დაწვა საქვეყნოდ. 1965 წელია. გაქანებული კომუნიზმი, გაქანებული ურწმუნოება, გაქანებული ყველაფერი. 1 მაისია თავისუფლებაზე დღესასწაულია, ხალხი გამოსული, შრიამული, დიდი ლენინის პლაკატი პარლამენტის წინ, ყველა ორომტრიალშია, ამბებშია, საზეიმო მსვლელობა არის, ორკესტრები და უამრავი ადამიანია შეკრებილი. დიდ წითელ პლაკატზე, სადღაც 10 მეტრაზე თუ მეტი არა, გამოსახულია ლენინის სახე. და უცებ ბერის სამოსში ჩაცმული ადამიანი უახლოვდება ამ დიდ პლაკატს, ვერ შეაჩერეს ისე, წაუკიდა ლენინის პორტრეტს ცეცხლი. შეასხა ნავთი და დაწვა. თქვენ უნდა გააცნობიეროთ ამ ყველაფრის მასშტაბი. რას ნიშნავს ეს ყველაფერი? ლენინის პორტრეტის დაწვა კი არა. ლენინის პორტრეტი რომ ჩამოგეხსნა კედლიდან, ან რამე უდიერი გეთქვა, შენი საქმე იყო წასული და საბჭოთა კავშირში ლენინის ფოტოზე უდიერად მოქცევასაც კი ვერავინ ვერ ბედავდა და ამის ფაქტიც კი არ ყოფილა. და მამა გაბრიელი გამოვიდა და შვა პროცესში, შვა მომენტში გამოიჩინა უდიდესი ძალა, ამხილა ბნელი, რადგან ხატის სახად ჰქონდათ წარმოდგენილი ლენინის ფოტო. და დაწვა, საკუთარი თავი გაწირა, მხელა გააკეთა ბნელის და საკუთარი თავი გაწირა რწმენისთვის. ეხლა ვიღაცა ვერ გაიგებს ამას და ხო კარგი დაწვა, მერე რა მოხდა? შენ პლაკატის დაწვას აღიქვამ, როგორც ეხლა დღეს ვიღაცამ დაწვას პლაკატი. იმ დროში ასეთი მოქმედება ისტორიას არ ახსოვს. ასეთი გამბედაობის, ასეთი უშიშრობის, ასეთი ღმერთის, დამცველი, რწმენის და ყველაფრის. და თქვენი აზრით, ეს რომ გააკეთა, ამ ყველაფერს რა ფუნდამენტური დანიშნულება ჰქონდა? პირველ რიგში ის, რომ ადამიანების რწმენა წამოიწია წინ, რადგან ადამიანები დაფიქრდნენ იმაზე, რაზეც აქამდე ვერ ფიქრობდნენ. ერთი რაღაც დაიმახსოვრეთ. ღმერთი ერში არ დგას უბრალოდ ისე. ქრისტიანობა არ დგას უბრალოდ ისე. ქრისტიანობა და ღმერთი დგას რწმენაში. და ეხლა სად მივდივარ? ყველა აბსოლუტურად 98% ურწმუნოებაში იყო. ის ადამიანები, რომლებიც რწმენაში იყვნენ, მათზე იდგა საქართველოში ქრისტიანობის ძალა, ღმერთის ძალა. რას ნიშნავს ეს? მარტივად აგიხსნით. ეხლა საქართველოში ყველა მოქალაქემ რწმენა რომ დაკარგოს ღმერთის, ან უბრალოდ წაბილწოს, ან საერთოდ აღარ ილოცოს. საქართველოში წაიბილწება ენერგეტიკულად, სულიერად ღმერთი და შემოვა სატანა და ბნელი. ვიღაც უნდა ამყარებდეს რწმენას ქვეყანაში, ერში. თუ არავინ არ ამყარებს, ის ერი კარგავს ღვთის ნაწილს. ერი კარგავს, ღვთის ნაწილს. ენერგეტიკული ამბები
მიღწევები აქვს და მამა გაბრიელი ერთადერთი იყო, ვინც ხმამაღლა ლაპარაკობდა ამ ყველაფერზე პირდაპირ, მხელით, გამბედაობით და ხალხს ახსენებდა რეალობას, ღმერთის რეალობას. საკუთარი თავი გადადო იმისთვის, რომ ხალხისთვის შეეხსენებია, რომ ღმერთი არსებობს. ეხლა ხალხმა ეს რით დაიჯერა? იმით, რომ ადამიანი, როდესაც თავს წირავს რწმენისთვის, ის ასაბუთებს თავარ ფუნდამენტურ მდგომარეობას, ღმერთის მდგომარეობას ასაბუთებს. რადგან მარტო ღმერთის მდგომარეობა თუ მოგცემს ძალას, თავი გაწირო სხვა ადამიანებისთვის. ამაშია საქმე. კონკრეტული ადამიანის მაგალითი გაჩვენებს, რომ ღმერთი არსებობს. ამიტომ ლენინის პორტრეტის დაწვა უბრალოდ თანამედროვე გაგებით კი არ უნდა გაიგოთ. მამა გაბრიელმა ეს ასევე გააკეთა სულიერი ბრძოლის გამო. ნახეთ, როდესაც ქვეყანაში ესეთი ურწმუნოებაა, მაგ დროს უკვე სატანა თარეშობს იმ ქვეყანაში და მამა გაბრიელის მსგავსი ადამიანები სატანის თარეშს აჩერებს. ნახეთ, როდესაც ერში მძვინვარებს ურწმუნოება, ბოროტება და სხვა დანარჩენი, მაგ დროს უკვე ბოლომდე შედის სატანა იმ ერში. მერე თუ ბოლომდე რომელიმე წმინდანი არ მოვიდა, არ გაწმინდა ეს, ან არ გააჩერა, ან რაღაც, მთლიანად უკვე კარგავს ერი ღმერთის კალთას. თავად ადამიანი წყვეტს კავშირს ღმერთთან. და მამა გაბრიელის მსგავსი წმინდანები სწორედ ამას აკეთებდნენ, რომ ღმერთთან კავშირს არ უწყვეტდა ერს. ამიტომაც ქონდა ის ძალები, რა ძალებიც ქონდა. ძალები მოდის არა უბრალოდ ლოცვით და ამ რაღაცეებით, არამედ მხელით, ბნელს რომ ამხელ, სიმართლეს რომ ლაპარაკობ, თავგანწირვა რომ გაქვს და ის ყველა წახნაგი, რასაც იესო ქრისტე მაგალითად გვაჩვენებდა თავმდაბლობა და ყველაფერი. აქ მე უბრალოდ რაღაც რელიგიაზე არ გელაპარაკებით, ხალხო, ღვთიური მექანიკის ამბავია. ამიტომ მაგ დროს ვიღაცამ უნდა დაიცვას ღმერთის სახელი. უпростоრედ სიწმინდე უნდა დაიცვას და ამხილოს ბნელი, რომ გააჩეროს აბსოლუტური ბნელი. და აბსოლუტური ბნელის გაჩერება მაგ დროს არის ყველაზე რთული და ამ ყველაფერს სჭირდება გამბედაობა, თავგანწირვა, სიყვარული, სხვა დანარჩენი, გულის მუშტით ეჭირა. მამა გაბრიელის რწმენა საქართველოში ყველა ქვეყანას გააჩნია თავისი რწმენის მეხსიერება სულიერ სამყაროში და თუ რომელიმე ერი საბოლოოდ დაკარგავს რწმენას, ასეთი ქვეყანა იშლება ბოლოს, ნადგურდება, რადგან ღმერთი აღარ არის და სატანა თარეშობს. თქვენი აზრით ჩვენ ამდენი საუკუნეების განმავლობაში რატომ გადავრჩით? მამა გაბრიელის მსგავსად სიწმინდეებს ინახავდნენ 100,000 ქართველი, ყველა ის მოწამე წმინდანი ამ საქმეს ასრულებდნენ, ინარჩუნებდნენ ქვეყანაში ღმერთთან კავშირს, რადგან ერმა თუ გაწყვიტა ღმერთთან კავშირი, ის ერი ნადგურდება, სატანაშთან თქავს. რომ გავიძახით, ღვთისმშობლის წინხვედრი ქვეყანა ვართ, ღვთისმშობლის წინხვედრი ქვეყანა ვართ. თქვენი აზრით ღვთისმშობლის წინხვედრი ქვეყანა რატომ ვართ? მოგწონს ეს სახელი და უბრალოდ ამიტომ ვუწოდებთ ჩვენ თავს ღვთისმშობლის წინხვედრ ქვეყანად? არა, ეს არის სტატუსი, რომელიც გამომუშავებული აქვს ჩვენ ერს, სულში. ჩვენს ერს აქვს სული. მამა გაბრიელმა შეინარჩუნა ქართული ერის სულის ძალა, სიწმინდე. ასეთი მოქმედებებით. ამიტომ ლენინის პორტრეტის დაწვა ფიზიკური მოვლენა კი არ იყო, ეს იყო სულიერი მოვლენა, ბნელის მხელა და სატანაზე სილის გაწნა. იმ სილის გაწნა, რომელ სილასაც ვერავინ ვერ აწნავდა. მსოფლიო, ერი, კონკრეტული ქვეყანა დგას წმინდა ადამიანებზე, როგორც სვეტებზე დგას რაღაც შენობა. როდესაც ქვეყანაში ინგრევა ეს სვეტები, რატომ ებრძვის სატანა წმინდანებს, სუფთა ადამიანებს? იმიტომ რომ თითოეული წმინდა და სუფთა ადამიანი არის სვეტი, რაზეც დგას ერის სიცოცხლე. ხო, მაგათ ხარჯზე ნებიურობთ ცხოვრებით თქვენ, ყველანი და ჩვენ. და ეხლა ვინც ლოცვებშია, ვინც სისუფთავეებშია, მაგათ ხარჯზე თქვებით დილით მზეს რომ ვხედავთ. დაიმახსოვრეთ ეს. მათზე დგას ჩვენი ერის სულიერი ნაწილი. ამის გარეშე ჩვენ განვნადგურდებით. და კომუნიზმის დროს ფაქტობრივად ჩამონგრეული იყო ჩვენი ერის სულის ნაწილი და რამდენიმე სვეტ ზე იდგა ჩვენი სულიერი მდგომარეობა, ჩვენი სიცოცხლის მდგომარეობა რეალურად. მამა გაბრიელზე და კიდევ სხვა წმინდანებზე, რომლებიც იმ პერიოდში იყვნენ საქართველოში, მაგრამ ისე ძლიერად ვერ იყვნენ, როგორც მამა გაბრიელი, იმიტომ რომ მამა გაბრიელი პირდაპირ ძალაში იყო, პირდაპირ ხელა, თავგანწირვა, პირდაპირ. მათი სისუფთავეა ჩვენი მშვიდობის გარანტი, ჩვენი ერის სიცოცხლის გარანტი და ჩვენი ერის სიცოცხლე ჩვენთვის არის სიცოცხლე. ამიტომ ყველა წმინდანი ჩვენი სისუფთავის, რეალობის, ერის
ერის ბოძია, სულიერი ბოძი, რაზეც ვდგავართ. ბოროტებებში რომ არ ხარ, უფრო ვარესში, სიყვარულის შეგრძნება რომ გაქვს, დილით იღვიძებ, შვილი გიყვარს. ყველაფერი კარგი რაც ხდება შენს ცხოვრებაში, შენს ერში, შენს თავში, წმინდანებზე დგას, ამ სვეტებზე დგას. ამად გარეშე გადაიკეტებოდა ღმერთის ხმა შენს თავზე, შენი ქვეყნის თავზე და სატანა ითარეშებდა. კარგით, მხელა გავიგეთ. ეხლა მეორე წახნაგის განვიხილოთ, ძალიან ბევრი წახნაგი ქონდა. თქვენ ამ ისტორიებს ისმენთ, როგორც ზღაპრები და როგორც რა კარგ საქმეს აკეთებდა, ვერ იგებთ შიგნით რა ხდება. მამა გაბრიელი აგროვებდა ხატებს. კომუნიზმის დროს ხატებმა ფუნქცია რომ დაკარგეს, ადამიანებმა რწმენა დაკარგეს და ხატები აღარ უნდოდა ხალხს. ვერც კიდევდა ოთახში. ან დაიჭერდნენ, ან რაღაც პროკლამაციას დაწერდა, რომ ხატი აქვს და მერე გააციმბირებდნენ. მოკლედ, ბევრი ძალით მოსილი ხატი იკარგებოდა. მამა გაბრიელი ამ ყველა ხატს აგროვებდა. ეხლა კითხვას დასვამ. გავიგე ხატს აგროვებდა, მაგრამ მაგით რა ხდებოდა? მამა გაბრიელი უბრალოდ ხატებს არ აგროვებდა. მამა გაბრიელი აგროვებდა ძალით მოსილი ხატებს. ნახეთ, განსხვავდება ხატი და ხატი ძალით მოსილი. უბრალოდ წმინდანებზე კი არ დგას ასევე ერის ძალა, არამედ კონკრეტულ ხატებზეც. ამ ხატებში არის ღვთიური ძალა, არტეფაქტები. მამა გაბრიელი დადიოდა და კონკრეტულ ადამიანებს აკითხავდა და ეუბნებოდა იმ ადამიანებს ეს ხატი სადღაც თაროს შიგნით ჰქონდათ შედებული, თუ სადმე სარდაფში შატანილი არ ჰქონდა. ხალხი ისე დღეში იყო. მამა გაბრიელი კონკრეტულ ხატებს ჩამოუვლიდა ადამიანებს და ეუბნებოდა შევინახავ მე მომეცით ხატი და თუ უკან მოგინდებათ წაღება, როცა მოგინდებათ დაგიბრუნებ. და რეალურად ეხა რა ხდება? ყველა ხატს გააჩნია სული, ფიზიკური სხეული და სული. ამ ხატშია ჩატვირთული ენერგია, ადამიანებმა რაც ილოცეს, რაც რწმენა ჩადეს და სხვა ყველა ღვთიური ამბები. ამიტომ მამა გაბრიელი აგროვებდა ამ ყველა ძალით მოსილ ხატს და მათზე ზრუნავდა. რადგან ეს ძალა არის ერის ძალა, ღმერთის ძალა კონკრეტულ ერში, რაც დააგროვა ადამიანებმა. მარტო ადამიანებში კი არ არის, ხატებშიც არის ეს ძალა. ასევე ხატს ახასიათებს სხეულის დატოვება. ზოგჯერ ხატი ტოვებს ფიზიკურ სხეულს და რომელიმე წმინდანთან მიდის, ოღონდ იმ წმინდანის სახლში არის, ან სალოცავ კუთხეში არის. უჩინარია, თვალით არ ჩანს, მაგრამ ის ხატი იქ არის უკვე. რატომ ტოვებს ზოგჯერ ხატი თავის ფიზიკურ სხეულს? თუ ხატი იმყოფება არასასურველ პირობებში და თუ ხედავს ხატი რომ იქ იქნება სრულად და არ იქნება მისი პოტენციალი სუფთა გარემოში და სუფთა ადამიანთან და სუფთა მოძღვარი იქნება ეს თუ სხვადასხვა რაღაც იქნება, ხატი ტოვებს ამ ადგილს, სული ტოვებს, ხატის სული, მარტივენაზე რომ გითხრათ და მიდის წმინდანთან, რადგან მისი ადგილი არის მისივე ენერგიის მქონე ადამიანთან. დღეს ეხლა რა ხდება? ხატები ტოვებენ კონკრეტულ ადგილებს და სხვადასხვა ადამიანებთან მიდიან. მე ეხლა რაღაც ზღაპრებს არ გიყვებით თქვენ. მასიურად ნიჭის მქონე ადამიანებთან ხატები მიდის. მამა გაბრიელი ადამიანებს ხატებს გადაცემს, ადამიანებს სიზმარხილოებში, ხილოებში, პირდაპირ და ამას უკვე აქვს მიღებული მასშტაბური სახე. უამრავჯერ წავაწყდი ამ რეალობას და ისედაც ვიცი. გესმით რა ხდება? მამა გაბრიელი თავის სიცოცხლეში რომ აგროვებდა ძალით მოსილ ხატებს, მათზე ზრუნავდა. ეს ხატები ყველა მასზე იყო ჩაბარებული და გარდაცვლის შემდეგ ეს მიბარება არცად არ წასულა მამა გაბრიელიდან. აგრძელებს თავის მოღვაწეობას სულიერ სამყაროში და რაც შეაგროვა, ეხლა ხალხს გადაცემს. საპატრიარქოდანაც დატოვა რამდენიმე ხატმა სული და კონკრეტულ ადამიანებთან მივიდა. ეხლა ვიცი, ბევრს ეს არ მოეწონება და რაღაც ან ფანტაზიად ჩათვლის, ან სხვადასხვა ამბად, მაგრამ ეს არის რეალობა. რატომ? მომიტევე, მაგრამ ზოგადად ვიტყვი. ვიღაცა ნაძირალა თუ უწმინდესი ხატის ერთ სივრცეში არის და მიისაკუთრა პედოფილი თუა, გარყვნილებაში თუა, ნაძირლობაში თუა და ამ ყველაფერში თუა, ფიზიკურად ვერ ჩერდება იმ სივრცეში. არ არის მისი მდგომარეობა, ეს ფიზიკურად ვერ ჩერდება და ტოვებს. თან ეს პერიოდი განსაკუთრებით დიდი ცვლილებები ხდება. გადანაცვლებები, გადმონაცვლებები, არტეფაქტები გადაეცემა საგვარეულო ადამიანებს. მამა გაბრიელს ძალიან დიდი ძალა ჰქონდა და ხალხი ხედავდა ძალიან ბევრ სასწაულებს. ეს სასწაული, ის სასწაული, ეს რა არის, ეს როგორ? დავიწყოთ იქედან რომ ღმერთთან პირდაპირ კავშირში იყო. დავიწყოთ იქედან რომ თითეული მისი მოქმედება, მხელა, გამბედაობა, თავგანწირვა ძალას უგროვებდა მის სულში. დავიწყოთ იქედან რომ ყველა ამ ხატის ძალა მასთან იმყოფებოდა. ეხლა მე თქვენ მოგიყვებით ორი სიტყვით, მე დეტალებში მოგიყვებით. რას აკეთებს ყველა სულიერი ადამიანი და რა ხდება მის თავს? ბევრი თქვენგანი აკეთებს ამას. ეხლა მასიურად გადაეცემათ ადამიანებს ხატები, არტეფაქტები, ძალით მოსილი მექანიზმები. მამა გაბრიელიც იგივე პროცესს აკეთებდა. შენ, როდესაც იწყებს სუფთა ცხოვრებას, შენ, როდესაც სუფთაში ხარ, შენ გადმოგეცემა ხატები, არტეფაქტები, ღვთიური კრისტალი და სხვადასხვა ძალის მოსილი მექანიზმები. შენ ხარ უფლის არტეფაქტების შემნახველი სეიფი, დედამიწაზე.
შენ ხდები სვეტი. ეს ყველა არტეფაქტები შენ გაძლევს დაცვას და ბევრ პროცესს. მამა გაბრიელი სწორედ ამას აკეთებდა, ხატებს რომ აგროვებდა, ხატებთან ერთად აგროვებდა ძალას ავტომატურად. მაგრამ მამა გაბრიელი ძალას არ აგროვებდა. არც სულიერი ადამიანი არ აგროვებს ძალას. ვინც ძალას ძალისთვის აგროვებს, მასთან არ მიდის ხატები, არც კრისტალი, არც ძალით მოსილი საგვარეულო ენერგეტიკული რელიკვია, სუფთასთან მიდის მხოლოდ. და რაც უფრო გატენილი ხარ არტეფაქტებით, შიგნით, მით უფრო ძალა გააქვს. მამა გაბრიელი სავსე იყო ყველა ამ ხატის არტეფაქტის ენერგიით. ამ არტეფაქტებს თავისი პირადი პროტოკოლები აქვს. მაგალითად, კრისტალი, რომელიც ღვთის ენერგიის პორტალია, რომელსაც თავისი აზროვნება აქვს. შენ არ ირჩევ კრისტალს, კრისტალი გირჩევს შენ, ხატს შენ არ ირჩევ, ხატი გირჩევს შენ. ენერგეტიკულ ხატებზია საუბარი, რომელსაც თვალით ვერ ხედავ. რელიკვიას თქვენი საგვარეულოს, სადაც დაგროვებულია მთელი ენერგიები, ძალები, მადლები. აი მაგალითად, ეხლა მე გამთინანებაში ვაგროვებ მადლს. ბევრ კარგ საქმეს ვაკეთებ, ადამიანებს ვეხმარები. მთელი ცხოვრების განმავლობაში ჩემში გროვდება ეს მადლი. ჩემი გარდაცვალების შემდეგ ეს მადლი დარჩება ჩემს გენეტიკაში, ჩემს გვარში. ვინც ღირსეული იქნება, მას გადაეცემა ეს ენერგეტიკული ძალა. და მე ჩემსავით ილაპარაკებს, ჩემზე მეც ილაპარაკებს. ძელი თემაა ეს. მამა გაბრიელი სწორედ ამ საქმეს აკეთებდა. აგროვებდა ძალით მოსილ ხატებს. ყველა სულიერი ადამიანი იღებს ძალით მოსილ ხატებს ენერგეტიკულ ველში, ღვთისმშობელი მარიამი, იესო ქრისტე და მის ოთახშია დაკიდებული, სადაც ცხოვრობს. ოღონდ ეს ადამიანი ვერ ხედავს. მას შეიძლება დაესიზმროს ეს, სიზმარი ეგონოს, საერთოდ ეზოთერია არ იცოდეს, შეიძლება რა არის, ან სულიერება არ იცოდეს, უბრალოდ სუფთა, წესიერია, ღმერთის ქალია, ღმერთის კაცია და ამიტომ გადაეცა. საიმედო სეიფია. და ეს არტეფაქტები ასევე გადაეცემა მეორედ მოსვლისთვის ადამიანებს. ეს ყველა არტეფაქტი დედამიწაზე რაც არის იმისთვის, რომ ადამიანებმა მეორედ მოსვლის დროს გააქტიურონ. ეხლა გზელი თემა ვიღაცა იფიქრებს ზღაპრებში, გადავიდა ეს ბიჭიო და შევიკავებ თავს ამ ეტაპზე. ამიტომ ეს ყველა არტეფაქტები თავად მიდის ადამიანთან, მერე შესისხორცება მიდის ამ არტეფაქტების ადამიანთან, ადამიანის ხასიათები ლავირებას იწყებს, ბევრი პროცესები და მერე იწყება ამ არტეფაქტების დაგროვება. ანუ ადამიანი უბრალოდ კი არ ილოცება, უბრალოდ პროცესებს კი არ გადის, არტეფაქტებს აგროვებს ღვთიურს. მასშია ეს ჩალაგებული მუცელში და კერძზე და სხეულში შიგნით ენერგეტიკულად. ამიტომ მამა გაბრიელს ჰქონდა უდიდესი ძალა მატერიაშიც. იმდენი ხატის ენერგია იყო მასში ჩატვირთული, თან 90-იანების დროს დააგროვა ეს. 90-იანების დროს წარმოიდგინეთ, როგორ რაღაც მოხდა, იცით ხატებთან მიმართებაში? როგორც ეხა ვიღაცებმა რომ გადაყარონ ოქროს ნივთები, ვიღაცამ რომ გამოგილაყოთ ტვინით და რომ გითხრათ რომ ოქროები გადაყარეთ და თქვენ ოქროების გადაყრა რომ დაიწყოთ და რომ გამოჩნდეს ვიღაც ჭკვიანი და რომ შეაგროვოს ეს ოქროები და მერე რომ ჩაიაროს ამ რაღაც სიბრმავემ და ის ვინც ეს ოქროები მოაგროვა ტრილიარდელი რომ იყოს. მილიარდელი კი არა, ტრილიარდელი. მიხვდით? მაგრამ ამას საკეთებს ღმერთი. სულიწმინდა ყველა არტეფაქტში და სულიწმინდა ირჩევს ვისში მოხდეს კონკრეტული არტეფაქტების შენახვა. ამიტომ აირჩია მამა გაბრიელი. რატომ? იმიტომ რომ ლენინის პორტრეტი დაწვა. სასაცილოა, ხო, ალბათ ზოგისთვის რა? ხო, ხელა მოახდინა ბოროტის მებრძოლი აჩვენა უფალს. მამა გაბრიელს რომ არ დაეწვა ლენინის პორტრეტი და მასეთი მოქმედებები რომ არ ექნა, არანაირ ხატებს არ გადასცემდნენ მას. ვერ შეაგროვებდა ხატებს, მაგის იდეაც კი არ მოუვიდოდა თავში და საერთოდ ვერც იპოვიდა კონკრეტულ ხატებს. ის ყველა ხატი რაც ნახა, მან ის ნახა თავში ჯერ თავისი მისამართებით. გესმით, ყველაფერი არის კავშირში. რას აჩვენებ უფალს, რასაც აჩვენებ უფალს, იმ მისიას და იმ ძალებს გაძლევს და ის ძალები მოდის შენთან. ნაწილი არტეფაქტი თავად მიდის ადამიანთან თავისი სისუფთავიდან გამომდინარე, ნაწილი ხდება მოპოვება, როგორც მაღაროდან მოიპოვო რაღაც. ანუ შენი სული დადის სხვადასხვა სამყაროებში და იქიდან გამოტაცებას აკეთებს ღვთიური არტეფაქტების, ბნელებისგან. ხო, ბნელებიც ნადირობენ ღვთიურ არტეფაქტებზე, თქვენზე უბრალოდ კი არ ნადირობენ, რაც ჩაბარებული გაქვთ, იმაზე ნადირობენ. ოღონდ თქვენ ეს არ იცით. როგორ უნდა მიიღო არტეფაქტები? მოდი არტეფაქტებზე მოგვიანებით ვისაუბრებ, მაგრამ მარტივი ნაბიჯია, ადამიანებისთვის გააკეთე რაღაც. შენთან დაიწყებს ყველაფერი მოსვლას. მოუწერიათ ადამიანებს და იცი რა, გიორგი, გამთლიანებაში შემეცნებები რომ დავიწყე, ლოცვები რომ დავიწყე, ყველაფერი მაგრად გამიუმჯობეს და მაგრამ სიზმარხილვებში სულ ბრძოლები მაქვს, დემონებს ვებძი, დემონებს კი არ ებძვი. იწყებ ამ არტეფაქტების შეგროვებას და სხვადასხვა დონეებს გადიხარ. აქამდე თუ საერთოდ არაფერს არ აკეთებდი და წყლიპურტიც არ იყავი, ეხლა უკვე მიიქციე მაღალი იერარქიის ყურადღება მაგლოცვებით და ყველაფრით და იწყებ სულიერ სამყაროში გამოცდილებების გასვლას. გამოცდილებებს გადიხარ და თან არტეფაქტებს მოიპოვებ. მე იმდენი არტეფაქტები მაქვს მოგროვებული, ვერც აგიღწევ. ელი ცხოვრება ბავშვობიდან მაგ ბრძოლებში ვარ და ბოლოს მივხვდი, რასაც ვაკეთებდი, სანამ სხვები არ მოვიდნენ და იგივე არ მითხრეს თავისი ისტორიებით, რა ხდება გიორგი, რა ხდება და მე მივხვდი რა ხდება ყველაფერზე, მამა გაბრიელზე, ყველა
ყველაფერს მივხვდი. ერთი ადამიანი მოვიდა, მეორე ადამიანი მოვიდა, მესამე ადამიანი მოვიდა და ეს ადამიანები ძალით მოსილები არიან. და მივხვდი რა ხდება, ეს ხდება. და მერე მივხვდი, ბოლოს უკვე მივხვდი ფიზიკური მტკიცებულებით რა ხდება. ბოლოს უკვე 10000%-ით მივხვდი რა ხდება. რაც მოგიყევით ის ხდება. ამიტომ მამა გაბრიელი უბრალოდ ხატებს კი არ აგროვებდა, არამედ ძალას აგროვებდა ავტომატურად. მადლობა იესო ქრისტეს თავისი მაგალითის ჩვენებისთვის, თავისი ღვაწლისთვის. მადლობა ყველა იმ წმინდანს, რომელმაც ესეთი უდიდესი მაგალითი, ძალა, ინსტრუქცია დაგვიტოვა, გვაჩვენა სიმამაცე, გვაჩვენა სიყვარული, გვაჩვენა ეს ყველაფერი. მადლობა მათ. დაიფარონ საქართველო, უფალო დაიფარე საქართველო, დაგვიფარე უფალო, მოგვეც გულსა ჩვენსა, ცნობიერი შენი, მოგვეც უფალ ჩვენო, გულის მთმენი, უფალო დაიფარე ყველა და ყველაფერი. დაიფარე ქართველი, თითეული ადამიანი, უფალი გფარავდეთ, წმინდანები გფარავდეთ. ამინ.